კითხვა რომ თუ რატომ ვიყავი კარდაკარამდე, ანუ 2012 წლის 1 აგვისტომდე რეგისტრირებული თბილისში, ხოლო კარდაკარის შემდეგ საზღვარგარეთ კვლავ ღიად მრჩება. ამ შინაარსის მორი განცხადებას ეკონომიკური განვითარების ყოფილი მინისტრი ლაშა ჟვანია სოციალურ ქსელში ავრცელებს. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის გენერალური მენეჯერი ამ სახით ციების გადამოწმების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებას ეხმიანება, რომლის მტკიცებით ლაშა ჟვანია საკონსულო აღრიცხვაზე ისრაელში იმყოფებოდა და თბილისში რეგისტრირებულად აღარ ითვლება. ლაშა ჟვანია საკუთარი საარჩევნო რეგისტრაციის შესახებ სოციალურ ქსელში ინფორმაციის გავრცელება მეორედ უწევს. ამბობს, რომ საკონსულო აღრიცხვაზე ყოფნა პირის რეგისტრაციიდან ავტომატურად მოხსნას არ ნიშნავს. საკონსულო აღრიცხვაზე აყვანა არ ნიშნავს პირის ავტომატურად რეგისტრაციიდან მოხსნას. ხოლო კანონის შესაბამისად, თუ პირი დარეგისტრირდება ახალ საცხოვრებელ მისამართზე, ასეთ შემთხვევაში ის ავტომატურად იხსნება ძველი საცხოვრებელი მისამართის რეგისტრაციიდან. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის გენერალური მენეჯერის განცხადებით, მას თბილისში რეგისტრაციის პროცედურა კანონის შესაბამისად აქვს გავლილი, რომლის მიხედვით არჩევნებში უკვე ორჯერ აქვს მონაწილეობა მიღებული. 2008 წელს ეს პროცედურა გავიარე და რეგისტრირებული ვარ, ნამდვილად ვარ რეგისტრირებული საქართველოში, თბილისში, ნინო ჩხეიძის 21-ში, იმიტომ რომ ამ რეგისტრაციის მიხედვით 2009 წელს ავიღე რეგისტრაციის დამადასტურებელი მოწმობა, ხოლო 2008 წელსა და 2010 წელში არჩევნების დროს მონაწილეობა მივიღე ჩუღურეთის რაიონში. ლაშა ჟვანიას ბრალდება სამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარე პასუხობს. მამუკა კაციტაძის განცხადებით, ლაშა ჟვანიას შესახებ ინფორმაცია კომისიას საკონსულო დეპარტამენტმა მიაწოდა. 2008 წელს ბატონი ლაშა ჟვანია საკუთარი განცხადების საფუძველზე დადგა საკონსულო აღრიცხვაზე ისრაელში. საკონსულო აღრიცხვაზე მოხსნის ორი გზა არსებობს საქართველოში. ერთი არის ისევ საკუთარი განცხადება და მეორე არის ექვსი თვე გაუსვლელად საქართველოში უნდა იყოს. მე არ ვიცი რომელი დააკმაყოფილა ბატონმა ლაშა ჟვანიამ 2005 წლიდან 2012 წლამდე. კენჭისყრაში კანდიდატად ყოფნას არ ზღუდავს სხვა ქვეყნის საკონსულო აღრიცხვაზე დგომა ადამიანს იმისაგან, რომ კენჭი იყაროს. რატომ არიან ამ დრომდე ლაშა ჟვანია და მისი მეუღლე საკონსულო დეპარტამენტში აღრიცხვაზე? ამაზე საგარეო საქმეთა სამინისტრო კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებს.